Pırıl, ah. Niye bütün gece პირილ, şantiyedeydik რატომ გავატარეთ ya? მთელი ღამე იქ? Oh, პირილ, sana bir şey diyeyim mi? იცი რა, Vallahi ayaklarım ფეხებს ვეღარ su ვგრძნობ. indi ya. მალე ატროფირდება. Bak su toplamış bile olabilirler biliyor musun? ენგინ, იქნებ ფეხსაცმელები გარეთ დავტოვოთ. Doğru dediğinde çok geç მართალი artık. ხარ, მაგრამ გვიანია უკვე. ხო, მესმის. მაშინ არც მე არ გავიხდი. ისე შემოვალ. Pırıl. პირილ, Ortalıkta biraz daha. მაპატია, ყველგან ყველაფერი ცოტა მიმოყრილია. ცოტა? ეს იმისთვის, რომ სიტუაცია გავაანალიზო. ეს შენთვის ცოტაა? Nedir ki ყველაფერს yani? მივალაგებთ მერე, რა? არაფერი მოხდება. ხო. Bu arada სხვათა შორის, karnım თუ ხშია მაცივარში არის ალბათ რამე. Bak şu oradan bir şey. მშია. მაგრამ შეიძლება იქ რაღაც არსება იყოს და შევაწუხო. Bir hayatı rahatsız ederim falan. Hiçbir şey çıkmadı. Hiçbir არა, şey იქ არავინ იქნება. არ იღელვო. çıkmadı. Rahat ol. თავი იგრძენი როგორც საკუთარ სახლში. წავალ ნახავ. კარგი. მოდუდი. თავი როგორც საკუთარ სახლში ისე იგრძენი. Vay arkadaş ya. მეგობარო, ეს რა მშენებლობაა? Buldun mu bir şeyler? იპოვე რამე? კი, მივდივართ. Nereye? სად? მშენებლობაზე. Şantiye. მშენებლობაზე? მშენებლობაზე. როგორ მოგწონს ეს იდეა? შესანიშნავი იდეა. Daha პირილ, yeni ახლა მოვედით. შხაპი მიგეღო, დაგესვენა. შხაპის მიღებასთან დაკავშირებით ცალკე უნდა ჩავატაროთ თათბირი. ოღონდ ახლა არა, კარგი? ახლა არც ის დღეა და არც ის დროა. უბრალოდ უნდა წავიდეთ. წამოდი მშენებლობაზე. Tatlı tatlı. Sen bu kadar ასე ძალიან მოგენატრა მშენებლობა. Evet çok დიახ, მომენატრა. Canım შანტიე. ჩემი ძვირფასი მშენებლობა. Biraz daha იქნებ susaydık şurada. კიდევ ცოტა ხანს დავრჩენილიყავით აქ. Yuvam gibi ისე özledim მომენატრა, Engin. როგორც საკუთარი Yuvam gibi სახლი. özledim, tamam. როგორც საკუთარი სახლი. Hadi. წამოდი, Hadi bakalım. წამოდი. Şantiye. ნახოთ ჩვენი მშენებლობა. ჩემი ფეხსაცმელი? ხო, აიღე ფეხსაცმელები და წამოდი. Neymiş arkadaş? რა არის ეს? Bak bak. ნახე. Hem iş hem უნდა okul. იმუშაოს და ისწავლოს. ცხადია, დაიღლება. İyiyim ben. არა, კარგად ვარ. Çalışmak kurtaracak სამსახური bizi ama. გვიშველის მამიდა. Ya ben o okulun çimenlerin უნივერსიტეტში გაზონზე მეძინა ხოლმე და მშველოდა. შენც Ben გიშველის ზედა. kütüphaneye gittim ya. გუშინ ბიბლიოთეკაში ხო წავედი. Bir baktım. გავიხედე და Gece იქ gece karşıma სერქანია. Serkan. Hayda. კარგი რა. Sen ofise gitmedin შენ რა? ya. Serkan'ın evine ოფისის gittin ნაცვლად akşam. მასთან სახლში წახვედი? რა? Ayfer ablacığım თითქოს böyle bir anda არეულად atlamış gibi საუბრობ, oldum ben მაგრამ lafa. ასე არ Ama არის. atlanmayacak gibi bir laf değildi ondan atlamış oldum ben. Hoş geldin. კეთილი Melo. იყოს მელო. მადლობა. Hoş geldin კეთილი aşkım. იყოს მელო საყვარელო. Hoş მადლობა. geldin. Ee, მერე evine gittim. მასთან სახლში Yeni eve წავედი. çıkmış. ახალი Bizim de სახლი çalışmamız იქირავა. gerekiyordu. İş yetiştiriyordu. სამუშაო გქონდა. უნდა დაგვემთავრებინა პროექტი. მისი პირველი სტუმარი გავხდი. იძულებით. იძულებით. იმიტომ რომ სხვაგან ვერსად იმუშავებდით. იძულებით. იძულებით. Mecbur. იძულებულები ვიყავით სამუშაო დაგვესრულებინა. Yani ისეთი არაფერია ამაში მამიდა. არ ინერვიულო. Ben endişelenecek დიახ, çok şey var. სანერვიულოდ ბევრი მიზეზი მაქვს. გული გაგიტეხა, გაფანტა, გაანადგურა. Kendini koru. güvensene მომენდე bana. მამიდა. Kızım, güveniyorum შენ გენდობი ben შვილო, sana. მაგრამ Ben o სერქანს არ Serkan'a ვენდობი. Hem ayrı თან დაგშორდა. თან გამუდმებით შენს გვერდით იმყოფება. მაპატიეთ რომ გაწყვეტინებთ. სერქანი ახალ სახლში თუ გადავიდა, მაშინ რას აკეთებს ქალბატონი აიდანი? არ ვიცი. დავპირდი რომ დღეს სახლიდან გავიყვანდი. ოღონდ ჯერ არ ვიცი როგორ გავაკეთებ მაგას. Bizim sandık ჩვენი ბალახეული ჩაი წაუღე. იმ ჩაის მარდინში ვიყენებდით. ღმერთო, როგორ გვადუნებდა. Gevşerdik ხომ yani. გახსოვს? Harbiden ya. მართალია. Bak çok iyi fikir. შესანიშნავი იდეა. Rahatlatır იქნებ belki gerçekten ცოტა kadını. მოდუნდეს. O kadın ეგ ქალი doğduğu დაბადებიდან günden beri დაძაბულია. gergin. Bak ben sana დარწმუნებული ვარ, რომ söyleyeyim, ამ böyle ქალს ჩაიც şu არ ეყოფა. kadarcık bir çımtık falan მას ჭიქა კი არა. Gevşemez მთელი öyle. ჩამჩა Ona დასჭირდება. şeyle, hamuduyla lazım. Böyle მთელი ჩამჩა. evladiye kepçeler var ya o kepçeyle atmak lazım onlardan. Hamut ne? რა ჩამჩა? Hamut ჩამჩა. iki nokta არ üst ვიცი. üste. დედა ამბობდა ასე და მეც დავიმახსოვრე. Aklımda. Bunların önceliği ეს შესავსებია. სასწრაფოდ უნდა გაკეთდეს. Efendim Serkan Bey. გისმენთ ბატონო სერქან. ლეილა, Şimdi sana მეილიდან mail ახაზები გამოგიგზავნე. გამოსული თუ ხარ, პირადად აიღე და წაუღე ბატონ ემრეს. Emre Bey'e teslim et tamam mı? Tamam Serkan კარგი Bey. ბატონო სერქან. Bir de და კიდევ მინდა რომ IT სპეციალისტებმა პრინტერი შეამოწმონ. იქნებ ისინი მიხვდნენ, ვინ გამოიყენა ეს. Tamamdır კარგი Serkan ბატონო Bey სერქან. hallediyorum. მოვაგვარებ. Bunları acilen გააკეთე gönder. რაც გითხარი და Hazır მერე მოვალ. olacağım. Merhaba hocam. გამარჯობა მასწავლებელო. მზად ვარ, მაგრამ მინდოდა მეკითხა. ჩემი ასაკის ადამიანი ლეგინსებში Benim yaşımda birisinin იქნებ სპორტული შარვალი ჩავიცვა. tight falan giymesi. Bir eşofman altı mı giysem? Ha? ლეგინსებით მუშაობა უფრო მოსახერხებელია. სხვათა შორის, საკუთარი ასაკი არავის უთხრათ. ძალიან ახალგაზრდულად გამოიყურებით. Ya. კარგი, Tamam, მადლობა. teşekkür ederiz. Tamam görüşmek მაშინ üzere. დროებით. ჰა, İşte, işte კარგად fena değil გამოიყურები. yani. ხო? დავიწვი. Nasıl güzel რა ლამაზი სუფრა გამოვიდა. Nerede kaldı სად არის სერქანი? Gelir birazdan. მალე მოვა. Oo. Yeni mi tarif? ახალი ლეგინსები? Onur Hoca tight dedi. მწვრთნელმა ონურმა მითხრა ჩაიციო, მეც ჩავიციო. აფთეკინ, თავი რისთვის გაქვს? მწვრთნელმა ონურმა რომ გითხრას, წადი და კლდიდან გადახდიო, მაგასაც გააკეთებ. Hadi görüşürüz. დროებით. რამდენი ვეცადეთ, აფთეკინს ჯანსაღი საკვები რომ ეჭამა. მწვრთნელი ონური კი მოვიდა და ყველაფერი შეცვალა. ეტყობა ონურს დარწმუნების უნარი აქვს. წავიდეთ, პენკეიქები ცივდებიან, გამოვიტანოთ. კარგი, მაგრამ სერქანი არ მოსულა ჯერ. ლეკავს. ძვირფასო. დილამშვიდობისა. როგორ ჩაიარა პირველმა ღამემ? კარგი, ახლა არ მომიყვე, საუზმეზე მომიყევი, პირისპირ. Anne ben bu sabah დედა ვერ მოვალ. Nasıl როგორ gelemeyeceğim? ვერ მოხვალ? Serkan სერქან, söz vermiştin ხომ ama. დამპირდი? Haklısın ama მართალი ხარ, მაგრამ ახლა სამსახურის პრობლემების გამო ნერვიულობ. როგორც კი მოვაგვარებ, მოვალ, კარგი? Tamam canım კარგი tabii. ძვირფასო. Anlıyorum რა durumu. თქმა უნდა, მესმის სიტუაცია. დროებით. Hadi öpüyorum. დროებით. Bir daha ne zaman როდის ვნახავ ჩემ შვილს? არ მოვა. Oyalıyor. ყურადღების გადატანა უნდა. Aydın Hanım demeyin ასე öyle. ნუ Eğer ამბობთ, ქალბატონო gerçekten აიდა. gelemiyorsa vardır თუ bir არ nedeni მოდის, Serkan ესე იგი, Bey. არის მიზეზი. არა, ის არ მოვა. წავიდა. Ben de bu მე კი ვერ evden გავალ ამ სახლიდან. çık- Niye çıkıp? რატომ ვერ გავდივარ? თვითონ წიკვი სამი ჭიქა, სასწრაფოდ. ერთი წუთი. ქალბატონო აიდან, თავი ხელში აიყვანეთ, გთხოვთ. თქვენს გამო მოვედი. დღეს გარეთ გასვლას ვეცდებით. კარგი. მადლობა ედა. აქ მობრძანდით. თვითონ წიკვი სამ ჭიქაზე. კარგი, თვითონ წიკვი სამ ჭიქაზე. Müsait misin? ბრცალია? Günaydın. დილამშვიდობისა. Yalnızsın დღეს bugün. მარტო ხარ? სერქანის და ედას გარდა ყველა ობიექტზეა. Ben de şantiyedeydim. მეც ობიექტზე ვიყავი. Birkaç dosya რამდენიმე almaya საბუთის geldim. წასაღებად Sabaha kadar მოვედი. oradaydım. დილამდე იქ ვიყავი. როგორ მიდის ყველაფერი? Harıl harıl გუნდი çalışıyor. დაუღალავად შრომობს. Pırıl ფირილი ve და ენგინი Engin de საორგანიზაციო organizasyon მხარეებზე başında. ზრუნავენ. Ben de her მეც tarafa ყველგან koşturuyorum მოსწრებას işte. ვცდილობ. შენი ნერვიულე. ბოლოს და ბოლოს შენი კლიენტი Öyle იყოს. evet. Üzüldüm. კი, ვინერვიულე, Ama მაგრამ Emre ile konuştum. ემრეს ვანახე Çizimleri ყველაფერი. gösterdim. O da çok დაფიქრდა, beğendi. ვფიქრობ, რომ დიდი ალბათობით Bence büyük სასამართლოში ihtimalle აღარ bizi mahkemeye გვიჩივლებს. vermekten vazgeçecek. Dava falan açmayacak. ღმერთმა ქნას. სერქანმა თქვა, რომ მშენებლობის დასრულების მერე საიმედოობის სერტიფიკატს აიღებს დამოუკიდებელი ორგანიზაციისგან. შესანიშნავი იდეაა. ძალიან ლოგიკურია. Peki sen nasılsın? შენი საქმეები როგორ მიდის? არ ვიცი. სერქანი ფიქრობს, რომ ამ საქმის უკან ვიღაც დგას. ედას კი ჩემზე აქვს ეჭვი. Serkan neden birinden şüpheleniyor? რატომ ეჭვობს სერქანი ვიღაცაზე? ვიღაცამ ციფრები შეცვალა. გასაგებია. შენ ხომ არ იყავი? Selin ben de სელინ, holdingin ortağıyım. ამ კომპანიის Ben პარტნიორი ვარ. böyle bir რატომ უნდა გავაკეთო ასეთი რამ? დარწმუნებული ვარ, რომ შენ არ ყოფილხარ, მაგრამ სერქანი არ მოისვენებს სანამ არ იპოვის, ვისი გაკეთებულიც არის. მაპატიე. ალო? დიახ, მე ვარ. ჩემი სახლი? დარწმუნებული ხართ? კარგი, ახლავე გამავალ. სახლში მილი გასკდა. ყველა მშენებლობაზეა, სასწრაფოდ უნდა გავიქცე ეფე. Tamam. კარგი. Geçmiş olsun. წარსულს ჩაბარდეს. Bir şeye ihtiyacın var mı? დაგეხმარო რამით? არა, მადლობა. ქალბატონო აიდენ. ქალბატონო აიდენ, კარგად ხართ? ძალიან კარგი რამ არის. დიახ, მაგრამ იქნებ აღარ დალიოთ, ბატონო სეიფი. ედა, იცი, შენც ძალიან ლამაზი ხარ. სეიფი, შენც ძალიან ლამაზი ხარ. მე შემომხედე. რა ლამაზი ვარ არა? სეიფი, დაუძახე ყველას. ეს სილამაზე ნახონ. ედა სილამაზის მოწმეები გახდნენ. აღფრთოვანებული ვარ შენი თმით. ნებისმიერ ფორმაში ლამაზია. აწეულიც ლამაზია, გაშლილიც ლამაზია. მე მგონი ამ ტანის ამოს ღია ფერი სჭირდება ედა. რამდენი მწიკვი ჩაყარეთ? სამი. რა? სამი მწიკვი მითხარით. არ მithქვამს. მათემატიკაში სუსტი ვარ, რატომ მანდეთ? ყოველთვის ვცდილობდი გადამეკეთებინა, მაგრამ ნახე, ვაღიარებ, ვაღიარებ. იცი რატომ? ლამაზ ნაჭერზე მინდოდა ქარგვა. სათითაოდ. ამიტომ, ჩემო ძვირფასო ედა, ასე. ქალბატონო აიდან, მზად ხართ? მზად რისთვის? გარეთ გასასვლელად. მზად ვარ. წამოდი, გავიდეთ. მწიკვები ამერია. სწორად მოიქეცით. ყველაფერი რიგზეა. რაც არ უნდა მოხდეს, თქვენთან ვარ. მიდი. მიდი. ეს კი ჩემი პენსიონერია. İşte benim emektar. რა ლამაზი მანქანაა. ქალბატონო აიდან, თქვენგან ამას არ ველოდი. სეიფი, Anahtar. გასაღები. არა, არა, არ შეიძლება, ვფიქრობ, ჯობს სახლში შევიდეთ. არა, ასე არ შეიძლება. ქალბატონო აიდან, ასეთ მდგომარეობაში მანქანას ვერ ატარებთ. ფიქრობ, სხვა დროს ვცადოთ ეს. დახუჭული თვალებით შემიძლია მისი მართვა, ძვირფასო. ქალბატონო აიდან, დიდი ხანია სახლიდან არ გასულხართ, გზები და წესები შეიცვალა. სეიფი, გასაღები. მზად ხარ წარმოდგენისთვის, პატარა? მზად ვარ. მაგრამ მე წავიყვან. კარგი. ძალიან მეშინია, მაგრამ არა უშავს. მოდით, დავსხდეთ. მეც ძალიან მეშინია. მიდი. როგორ მომენატრა ეს ხმა? თავისუფლება. გამარჯობა დაო აიფერ. ფინ მოსულა. იღებ კლიენტებს ორანჟერეაში სამუშაოდ, ყოველთვის. ოფისში მოვიწყინე. მოვიწყინე დაო აიფერ და გადავწყვიტე სუფთა ჰაერზე გამოსულიყავი. იქ ვერ ვკონცენტრირდი. Biraz konsantre olamadım oradan. Ha. Sen iyi misin? კარგად ხარ? İyiyim. კარგად ვარ. Her şey yolunda. ყველაფერი რიგზეა. Ha, რიგზეა. anladım. გასაგებია. Sen geç, ben çay getireyim. შენ მოდი, მე კი ჩაის მოვიტან. მადლობა. Al bakalım. მიერთვი? ალო? გისმენ ფერით. მოხდა რამე? Yo nasılsın diye. არა, ნაგირეკე რომ გამეგო, როგორ ხარ? კარგად ვარ. İyiyim. İyiyim. კარგად. Sonra konuşsak შეგვიძლია olur mu? Şu an მოგვიანებით çalışmak için ვისაუბროთ. çiçekçiye geldim. ახლა ორანჟერეაში მოვედი Sen şu სამუშაოდ. an bozuk musun bana? ნაწყენი ხარ ჩემზე? ხასიათსავლენ? მე? არა ძვირფასო. Yok canım ben niye trip რატომ atayım უნდა ki sana? გამოვავლინო Sen de შენთან beni iyice ხასიათი? tripli biri yaptın yani. არასწორად Yanlış გამიგე. anlayıp duruyorsun. არასწორად გესმის ჩემი. Neyse. კარგი. Sonra konuşuruz. olur mu? მერე Çalışmam ვილაპარაკოთ lazım კარგი. benim. Görüşürüz. სამუშაო მაქვს. Evet. Her şey მართლა yolunda. ყველაფერი რიგზეა? Yolunda. რიგზეა დავაიფერ. შენ? შენ კარგად ხარ? მეც კარგად ვარ. დღეს სიმშვიდეა და ამინდიც ძალიან კარგია. აქ რომ მოვდივარ, ჩემში ყველაფერი ყვავის. აქ რა გაუგეთებიათ? აქაც შეცვლილა ყველაფერი. ამას შეხედე. არც ეს იყო. სულ სხვა რამეა. თქვენი საყვარელი ადგილი დამისახელეთ და იქ წაგიყვანთ. ზღვაზე წამიყვანე. ძალიან დიდი ხანია ზღვა არ მინახავს. ბატონო სეიფი, თქვენ ალბათ იცით სად უნდა წავიდეთ. მაშინ სანაპიროზე წავიდეთ. ზღვაზე წამიყვანეთ. ძალიან მომენატრა ზღვა. ეს აქ არ იყო. როგორი სხვანაირია ყველაფერი. ვერ ვიჯერებ. თევზებო, მოვედი. ძალიან მომენატრეთ. მიხარია ასეთ მხიარულს რომ გხედავთ. შენი წყალობით ედა. რა კარგი გოგო ხარ. ამას შეგახსენებთ. კარგი, შემახსენე. თურმე რა მარტივი ყოფილა სახლიდან გამოსვლა. კიდევ ერთი ნაბიჯი, კიდევ ერთი. ერთი ნაბიჯი და გარეთ ვარ. მოდით, ჩემ შვილთან წავიდეთ. ბატონო სეიფი იქნებ გავისეირნოთ. ქალბატონო აიდან, რადგან გამოვედით, მოდით გავისეირნოთ. არა, მოდით სერქანთან წავიდეთ. წავიდეთ. კარგი, რადგან თქვენ გინდათ. სერქან, დამელოდე. მოვდივარ შვილო. Selam. გამარჯობა. გამარჯობა. აქ რას აკეთებ ფერით? Çok sevdiğim bir ყვავილები işin უნდა çiçek მეყიდა almadım. საყვარელი ადამიანისთვის. Bizim როგორც ofisin ჩანს, geleni ეს ის olmuş ადგილია, arkadaşlar. სადაც ჩვენიანები მოდიან. მეც აქ გამომიშვეს. Evet, დიახ, öyle oldu. ასეც არის. O çok sevdiğim შენ biri çok საყვარელ şanslı. ადამიანს გაუმართლა, Gelebileceğin en იმიტომ რომ güzel yere საუკეთესო geldin. ადგილას მოხვედი. Güzel. მაშინ ჩვენიერია. Ayfer Hanım ქალბატონი Ayfer აიფერი? abla şu tarafta აი ფერი იქით istersen მხარეს არის. çağırabilirim. თუ გინდა შემიძლია დაუძახო. არა, მე თვითონ ნახავ. იქით? კი, მადლობა. ყვავილები უნდა მეყიდა საყვარელი ადამიანისთვის. Ayfer Hanım. ქალბატონო აიფერ, Merhabalar. გამარჯობა. Nasılsınız? როგორ ბრძანდებით? Tanışmıştık. ერთმანეთი გავიცანით ერთხელ. ფერითი ვარ. დიახ, ფერით, გამახსენდით, ედას კოლეგა. ნამდვილად. როგორ გიკითხოთ? მადლობთ, თქვენ როგორ ხართ? მადლობა, მეც კარგად. ყვავილები მჭირდება ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანისთვის. მინდა ავუხსნა, რომ ძალიან მწუხარ. შეგიძლიათ დამეხმაროთ? ცხადია, არ იღელვოთ. საიმედო ხელში ხართ. შეგიძლიათ მიბრძანდეთ, დაბრძანდეთ, მე მოვამზადებ. ოღონდ აქ ჩავდე. გამიხარდება ამ ბარათსაც თუ ჩადებთ. Çok sevindim. Tabii. seve ცხადია, სიამოვნებით. მადლობა, დროებით. seve. Rica ederim. არაფრის. ვერ შევაჩერებთ მას. Anne. დედა, სერქან. თავისუფლება. რა ლამაზი სახლია. დედა. როგორ მოხდა ეს? Nasıl oldu bu? ედას წყალობით. შეხედე ამ სილამაზეს. მოდით ერთმანეთს ჩავეხუტოთ. მოდი აქ. მოდი. რა მაგარია. სეიფი განზე დარჩა. მოდი, ყველა ერთად ჩავეხუტოთ ერთმანეთს. რა ლამაზი სახლია. როგორი თანამედროვეა, ბრწყინვალეა, მინიმალისტურ სტილში. ძალიან გემოვნებიანია. მე როგორ მოგწონვარ? ხომ ლამაზი ვარ? მოდით, ყავა დავლიოთ. რა სჭირს დედაჩემს? განსაკუთრებული ჩაი დალია, მაგრამ როგორც ჩანს დოზას გადავაჭარბეთ. დოზას გადააჭარბეთ? მე დავეხმარები. ცოტა აირია ყველაფერი. მერე მოგიყვები, როგორმე. არ ვიცი რა გააკეთე, მაგრამ სასწაული გააკეთე, ედა ილდის. მადლობა. ამ სილამაზე შეხედე. Ay ne kadar da სერქან, güzel bir რა ლამაზია ქაურობა. აღფრთოვანებული ვარ. Bayıldım. ვიღაცა კარის გაღებას ცდილობს. რა მაგარია, რა უცნაურია. Seyfi. სეიფი? ქალბატონო სელინ? Aydan. ქალბატონო აიდან? სელინ. Nasıl? როგორ მოხდა ეს? ედას წყალობით. Ay işi güzel. შეხედე ამ სილამაზეს. Senin ne işin var? შენ რას აკეთებ აქ? Evimi su bastı სახლში da. მილი გასკდა და მითხრეს, რომ ეს სახლი თავისუფალი იყო. მეგონა რაღაც პერიოდი აქ ცხოვრებას შევძლებდი. შენ არ თქვი, რომ არ აპირებდი ჯერ გადმოსვლას. შვილო, ამისთვის ხომ სასტუმროები არსებობს. მე მგონი დედა მართალს ამბობს. Neyse. კარგი. Hoş geldin. კეთილი იყოს. ყავა. Teşekkür ederim. მადლობა. ამ სახლში მხოლოდ ეს ჭიქა მოიტანე. სეიფი? შეცდომი ჩავდე. გონია ეს ჭიქა მჭირდება იმისთვის, რომ ჩემი განწყობა გავიგო. ერთხელ მაინც დაფიქრდი. არალოგიკურად. ერთხელ მაინც ნუ ეძებ ყველაფერში აზრს. ნახე. დამწუხრებული თუ ხარ, შავია, ბედნიერი თუ ხარ, თეთრია. აღელვებული თუ ხარ, ლურჯია, შეყვარებული თუ ხარ, წითელია. ძალიან სახალისოა, სცადე. წითელი. ასეც ვიცოდი. Kırmızı. წითელი En sevdiğim ჩემი renk. საყვარელი ფერია. Ben onu ამას გამოგართმევთ და ახალს მოგცემთ. Ay ben მოდი, alayım მე onu. გამოგართმევ. არა, სჯობს მე. კარგი. Peki biz neden dans Რატომ არ etmiyoruz? Niye ცეკვავთ? oturuyoruz? რატომ სხედვართ? Hadi gelin. აქ რა მუსიკა არ არის? Müzik nerede Serkan? მოდი აქ, სად არის მუსიკა სერქან? Seyfi. სეიფი. Yani ortam biraz ცოტა karışık არეული ama ben სიტუაცია, bir süre მაგრამ burada kalırım მეგონა diye რაღაც düşünmüştüm. პერიოდი Nasıl აქ ვიცხოვრებდი. Haklısın. მართალი ხარ, ბევრად ადრე გადმოვედი მე. მოდი ასე მოვიქცეთ. შეგვიძლია შევთანხმდეთ. ხომ იცი აქ ბევრი თავისუფალი ოთახია. მოგვიანებით დაველაპარაკოთ ამაზე. კარგი? ქალბატონო აიდენ, მოდით წავიდეთ. დიახ, წავიდეთ. ოფისში უნდა დავბრუნდეთ. Ay Serkan. Evet, სერქან, çok güzel. ძალიან ლამაზი სახლი გაქვს. კიდევ მოვალ შენთან. Serkan görüşürüz. სერქან, დროებით. ედა, Selin'in ne işi? რას აკეთებს სელინი ჩემი შვილის სახლში? ბატონო ფერით, ინებეთ. Teşekkür ederim. მადლობა. Ellerinize ჯანმრთელობა თქვენს ხელებს. sağlık. Ceren gerçekten Cerenი söylediği მართალი kadar იყო, varmış, დიდებულია. harika görünüyorlar. Evet Ayfer დიახ, abla. დაუაიფერ. გუზელია, შესანიშნავია.ელენე საათი, ჯანმრთელობა ეჭვი შენს ხელებს. ძალიან მესიამოვნა. განსაკუთრებული არაფერია. როგორც ჩანს, ქალბატონი აიფერი თავისი კერძებითა და ყვავილებით არის ცნობილი. იქიდან გამომდინარე, რომ სერქან ბოლათმაც კი დაარღვია თავისი დიეტა. არ გვიყვარს დიდად ამ სახელის ხსენება. მართალი ხართ, მაპატიეთ. საღამოს გვეწვიეთ, როგორმე. უკეთესი იქნება დღეს საღამოს, ვახშამზე. მარდინის კერძებს გასინჯავთ. ჯერენ? თქვენი შეწუხება არ მინდა, ამიტომაც არ ვთქვი არაფერი. მადლობა. Yok canım. არა, რას ამბობთ? ჯერენ შენ? Benimle zaten bu akşam დავაიფერ, biraz ამ işim var საღამოს zaten რაღაც abla. საქმეები მაქვს. Aa, çok güzel. რა კარგია, itiraf უარს არ ederim, მივიღებ. ikiniz de ვახშამზე evleniyorsunuz. გელოდებით ორივეს. კარგი. კარგი, მაშინ საღამოს მოვალ. შესანიშნავია. მადლობა. არაფრის. დიდი მადლობა. დროებით. ნახვამდის. ყვავილები დაგავიწყდა. Unutmadım. არ დამიწყებია ჯერენ. Unutmadım. არ დამიწყებია. Hoşça kal. ნახვამდის. Unutmadın mı dedi. თქვა რომ არ დავიწყებია. Seni kırdığım ბოდიშს için გიხდი რომ გაწყენინე. Hala işim მაინც var. გაქვს საქმეები? Yani არ ვიცი. bilmiyorum. ჯერ არ გადამიწყვეტია დავაიფე. Son karar დიდი ხანია çoktan გადაწყვიტე. დიდი ხანია. Eda ben diğer projeye ედა, სხვა bakayım, sen პროექტს de evin შევამოწმებ çizimlerini მე. bitir, ha? შენ კი სახლის ნახაზები დაასრულე. სულ ცოტა დარჩა. კარგი. Eda sana bir şey ედა, ერთ soracağım. კითხვას დაგისვამ. Sor. კითხე. Serkan როგორ ფიქრობ, bu ვის son ეჭვობს სერქანი იმ yaşadığımız შემთხვევასთან olayla დაკავშირებით? ilgili Sence kimden şüpheleniyor? Bilmiyorum. არ ვიცი. Senden olduğunu გონია შენ? Yani bilmem. არ ვიცი, უბრალოდ ასეთი შეგრძნება მაქვს. Öyle gibi sanki. გონი ასეა. Serkan hakkında konuşmak შეგვიძლია სერქანზე არ ვისაუბროთ. Peki. ცხადია, შეგვიძლია. Hatta თუმცა ne dersin? იქნება ამ საღამოს ერთად ვივახშმოთ. რა სიტყვი? Valla çok iyi fikir. შესანიშნავი იდეაა. Tamam yapalım. ფიქრობ, კარგი იქნება. კარგი. Kolay gelsin. წარმატებები. Ne haber? როგორ ხართ? ფირელ, Konuşabilir miyiz? შეგვიძლია დალაპარაკება. Ne oldu? რა ქენი, ნახე მეხსიერების ბარათი. Baktırdım. ვნახე, მაგრამ ყოველ 24 საათში იშლება. Teknik ekip. ტექნიკურ ჯგუფს ესაუბრე. ველაპარაკე მათ, მაგრამ მითხრეს, რომ შეუძლებელი აღდგენა. Peki. O zaman senden bir şey კარგი, მაშინ ერთი თხოვნა მაქვს შენთან. ახლა ვერ ჩავატარებთ თათბირს. თათბირზე თქვი, რომ მეხსიერების ბარათის შემოწმება ითხოვე. თქვი, რომ მალე გაირკვევა ყველაფერი. Ve yakın bir zamanda her şeyin çıkacağını anlattı. სერქან გთხოვ, ნუ მაიძულებთ ყვივილის თქმას, ძალიან გთხოვ. ფირილ, გთხოვ, გააკეთე ეს. Tamam ხო, კარგი. Senin için yapıyorum ama. ამას შენს გამო გავაკეთებ. კარგი. Engin nerede? ენგენი სად არის? Arayayım. დაურეკო. Efe? ეფე, ედა, Engin toplantı ენგი, yapıyoruz. თათბირი გვაქვს. Tamam. კარგი. Erdem? ერდემ, რა ხდება? მშენებლობიდან ბრუნდები ასეთი? ვამბობდი, რომ სამეცნიერო კადრებს ვეკუთვნი. მშენებლობა საჩემო არ არის. ჩემი გონების გამოყენება უნდათ. Geldi senin. შენი გოგო მოვიდა. İyi şanslar. წარმატებები ერდემ. Ne yapıyorsun? აქ რას აკეთებ? არაფერს. შენ? არაფერს. Niye arayıp duruyorsun? რატომ მირეკავ გამუდმებით? მხოლოდ ერთხელ დაგირეკე. არ დამირეკო. კარგი, არ დაგირეკავ. ყავაზე დაგპატიჟო? შეიძლება. კარგი, წამოდი. ქაფეს ჩეოღლუების სახლიდან მოვედი. პროექტი დასრულებულია. ამიტომ მადლობას გიხდით ყველას. თანაც დროულად მოამზადეთ ნახაზები და მადლობა გადაგვიხადეს. ამასთან დაკავშირებით პრობლემები აღარ გვაქვს. ცოტა ხნის წინ ემრეს ვესაუბრე და სასამართლოში ჩივილი გადაიფიქრა. სასამართლო გარჩევა არ იქნება და ეს თემა დაიხურება. ჩემთვის არ დაიხურება. სერქან, მეხსიერების ბარათიდან ჩანაწერები წაიშალა. ტექნიკურ ჯგუფს ვესაუბრე, ეცდებიან აღადგინონ. მშვენიერია. სამწუხაროდ ვიღაც ჩვენიანმა ნახაზებში ციფრების შეცვალა, მაგრამ როგორც ფირილმა თქვა, მალე გავარკვევ ამას. IT სპეციალისტები მალე აღადგენენ მთელ ინფორმაციას და ვნახავთ, ვინ ამობეჭდა ფურცლები იმ დროს, როცა ლეილა ბეჭდავდა. Kurtardıkları takdirde kimin Leyla ile aynı saatte çıktı aldığını görebilmiş olacağız. Tamam. კარგი. მადლობა, თათბირი დასრულებულია. Eda, ედა გთხოვთ დარჩეთ. bir kalır mısın? ტელეფონი. დაგირეკე. დამირეკე. არ მიპასუხე. არ გიპასუხე. რამის შეგეშინდა? მე? რისი უნდა მეშინოდეს? იმიტომ რომ მას მერე გაცივდით ჩემს მიმართ, რაც სიმღერა ვიმღერა. არა. არა? ვახშამზე არ დაგპატიჟო? ეს არ დამთავრდება, ხო? Tamam. კარგი. საღამოს 8 საათზე მოდი და აიფერთან სახლში. კარგი, 8-ზე მოგაკითხავ. საღამოს 8 საათზე მოდი და აიფერთან სახლში. გასაგებია. კოცნი, მადლობა.